მოგესალმებით. რელიგიის ისტორია ცალკე არ იგივე. ბიბლია არის ღმერთზე ინფორმაცია. ცოცხალ ღმერთზე, რომელიც დროს არ ეკუთვნის და ყოველთვის არის აწმყო მდგომარეობაში. წარსული ბიბლიაში მოიაზრება ღმერთი, რომ წარსულში კონტაქტობს ყველასთან მომავალში და აწმყოში. ასე რომ, ბიბლიაში მთავარი პერსონაჟი ღმერთი არის და ღმერთზე ვეცნობით თვისებებს და მასთან ურთიერთობაში ადამიანები უკვე წარსულში არიან. აი ეს პერსონაჟები ყველა წარსულშია გეთანხმები. ახალი აღთქმის ჩათვლით ყველა პერსონაჟი წარსული არის. ჩვენ რო აწმყოში ვართ და აი ეს აწმყო მარადეული აწმყოს ღმერთი ახლა ჩვენთან არის. ასევე მთავარი ჩვენი მკურნალი ღმერთი არის და იმასაც უნდა დაუჯეროთ და იმას რო დაუჯეროთ უნდა ვიცოდეთ ჯერ დიაგნოზი ჩვენ რატო უნდა დაუჯეროთ. შენ ექიმს რატო უჯერებ იცი ვისთანაც დაიხარ დიაგნოზი შენ დაიჯერე რაც გჭირს. შენ იწამე შენი დიაგნოზი რო დაგისვეს და ამის შედეგად ამ დიაგნოზიდან განთავისუფლება გინდა შენ. შესაბამისად ექიმის მიერ დანიშნული მეთოდოლოგიას შენ ასრულებ. ეს შეატყო ექიმად და შეგაქო. ახლა მაგალითს გამოვიყენებ ბიბლიაში ხო? ბიბლიაში ღმერთი რო გაიცნო შენ, შენ დიაგნოზი უნდა დაუსვა შენ თავს იმ ხრივ რომ ხარ ცოდვა დაცემული დაბადებიდან, ღმერთს დაშორებული და მკვდარი. ბიბლიიდან ეს დიაგნოზი დასმული აქვს ადამიანს და პირველი დიაგნოზის დამსმელი ღმერთი ედემის ბაღში ადამიანსა და ევას როეუბნება. მასში დაბადებული ჩვენც ვართ ამ დაავადებით შემოსული და შესაბამისად მკურნალი უკვე არის ღმერთი. იესო ქრისტეს სახით ამ კურნალის მითითებებით ჩვენ ცხოვრობთ, ვაზროვნებთ და ჩვენი ცოდვილი ბუნება გამოსყიდულია და ჩვენში ახალი ადამიანის ფორმირება ხდება. ბიბლიის გაცნობა იმიტომ არის საინტერესო, თქვენ რო კითხა დასვით ღმერთი გამაცანითო და ეს მეტი არ გაგაცნობ ღმერთს. ვინც გამაცნო ეს საღთო წერილიდან თავისთავად თავად ღმერთია და მე რო ამას ვლაპარაკობ, თქვენ ინტერეს აღიძრავთ ამ წიგნთან მიხედვით და უშუალოდ თქვენ გაიცნოთ ღმერთი. და ეს წიგნი ხო გაქვთ თქვენ? აი რომელიმე ადგილი, აი რომელზე შეაჩერე კონცენტრაცია, თუ ნერვებს გიშლის, გაღიზიანებს რო კითხულობ რომელიმე თავს, რომელიმე როგორ არის აღქმული, როგორც ისტორია, რაღაცა რელიგიის? ვის მიმართ სიყვარული, ვინ ვისთან სიყვარული, ტერმინი აბსტრაქტულად დარჩება, თუ აქ არ მოვიაზრეთ ორი პიროვნება. ხო ორი პიროვნება, ერთი დაბალი პიროვნება, მეორე უამაღლებული. ღმერთისა და ადამიანის სიყვარულია საფუძველი ამ ბიბლიის. ესე იგი, სიყვარულის ცნებაში მოიაზრება ორი არსება, სულიერი არსება. ერთი შემქმნელი და მეორე ქმნილება. თუ შენ იცნობ ქმნილებას შენი სახით, მაშინ უნდა გაიცნო შემოქმედი, რათა შეგიყვარდეს ის, ვინც შენ გაგაჩინა. და შენ კიდე რო გაგისვი კითხვა, ვერ დამეხასიათა ღმერთი თვისებები. არ იცნობ ღმერთს. წაიკითხე ბიბლია, მაგრამ ბიბლიიდან ღმერთი კი არ გაიცანი, ის სიტყვები გაიცანი, რომელიც სიტყვებიც მოგწონს. ამ დროს ავტორი ღმერთი არის. ღმერთი როგორ გავიცნოთ მანდება? სად არის ეს? როგორ არის? აი სადამდე ჩამოდს? აი ხო ვიძახე ახალი აღთქმა წავიკითხეო. აი იესო ქრისტე უკვე ხორცშესხმული ღმერთი არის. განსხეულებული, განხორციელებული. ხორცი, განხორციელებული. ღმერთმა აიღო ფორმით ჩვენი სახე. შინაარსი მას არ დაუკარგია 100%-ით იგი ღმერთია. შინაარსით ისევ ის ყოვლის შემძლიარი, ყოვლის მწოდენ და ყველაფერი, ხო? მაგრამ ეს ფორმა ჭირდებოდა მას, იმიტომ რომ ჯვარზე გაკრულიყო და მე ჩემი ცოდვები მას გამოესყიდა. ხო, ძალიან გაუგებარია, ხო თითქოს? აი არ ლაგდება ჩვენ ცნობიერებაში, იმიტომ რომ ჩვენ გაზრდილი ვართ სხვა მსოფლმხედველობით და ეს ამ მსოფლმხედველობაში ვერ ეტევა. შესაბამისად, უნდა მოხდეს ჩვენი მსოფლმხედველობით, რაც ჩაგვინერგეს ქრისტემდე, დაავადების წარმოჩენა. აი ბიბლია გვეუბნება, რომ ჩვენ ვართ დაავადებულები, იმიტომ რომ დაავადების შედეგი რა არის? გაახრწნა და გარდაცვალება. ხედავთ, სახეზე ხო არის დაავადება? დაავადებული ვარო, დაბერდებით? გარდავიცვლებით? ხო, ცოტა ყველა ხდება, 100%-ით ყველა მოკდავია. ყველა ხუცდება, ნუ ზოგი ვერც აღწევს მაგამდე და სახეზე არის შემზარავი რაღაცა მოვლენა, გარდაცვალება. შენ ხო იგრძვენი გარდაცვალებას? ხო იყავი ცუდად? აი გაცნობიერდა შენში ეს მოვლენა, იყო ადამიანი შენ გვერდზე, გესაუბრებოდა და აღარ არის. ხო არის შემზარავი მოვლენა? აი დიაგნოზი დასმული, რა გამოიწვია სიკვდილი? დაავადება. რა არის დაავადება? ღმერთს დაუმორჩილებლობა. თავიდან მოხდა ეგა. მას მერე ყველა ადამიანები ამ დაავადების გამო, ცოდვის გამო იკვდებიან და თუ ამას არ ექნებოდა გარკვეული რაღაცა ჩარევა ღმერთიდან და შეეჩერებინა ეს, მაშინ გამოდის ჩვენ ცხოვრება უაზრო, აბსურდული და არანაირი მნიშვნელობა არ აქვს არც სიყვარულს, არც მეგობრობას, არც სიკეთეს და არც პატიოსნებას. ამ წიგნიდან კიდევ გებულობთ იმას, შესაბამისად, რომ ჩვენი დიაგნოზი, დასმული დიაგნოზი არის განკურნებული, მაგრამ ჩვენ მიერ კი არა,
ეს არის წყალობა ღმერთისა მადლით, რომ მან აიღო ჩვენი უძლურებანი. აი 53-ე და თავი ისაიასი, ნახეთ რა წერია იქა თავიდან ბოლომდე. ხო, ეს 13 მუხლიანი თავი არის 53-ა. მან აიღო ჩვენი უძლურებანი, ჩვენი სნეულებანი, ჩვენი კუდომა, ჩვენი სიბერე, მან ჯვარზე გაიტანა. ნახეთ დიაგნოზი, დასმული, რომლის შედეგი ჩვენი სნეულებით გარდაცვალება არის. აიღო იესო ქრისტემ. აი ეს არის ფანტასტიკა თითქოს, ხო? შესაბამისად ეს რწმენაში უნდა შემოვიდეს. რწმენაში რო შემოვა, სიყვარული ჩდება ამ პიროვნების მიმართ. ესე იგი ღმერთი არის არა აბსტრაქტული ბიბლიაში, არამედ კონკრეტულად გამოვლენილი სულიერი არსება არის, მხოლოდ ამ შემთხვევაში გამოიყენებული არის ადამიანის ფორმა. ამიტომ არის იესო ქრისტე ღმერთი, ფიგურა, ნომერ პირველი. ესე იგი მამა ძე სულიწმინდა ეს ერთია, მაგრამ ხილულ სამყაროში როგორ მოხდა, რომ მამა ძეს ერთიანობა ჩვენ ხედავთ, განაცალსალკი არის მამა სადღაც დარჩა და ეს დაბლა ჩამოვიდა და სულიწმინდა კიდე სადღაც მეორე ვაგონში არის. აი ეს სამების ჰიპოსტაზი გაცალკევებული კი არ არის. სამება ყველგან არის, მაგრამ ხანდახან აქტიურობს ერთი, ხან მეორე პირის სახე. ძველ აღთქმაში მამა ღმერთის აქტიურობა არის, ხო? მაგრამ ის იგივე მოიაზრება იესო, ძეც მოიაზრება მაშინ, თუ მამაში ძეში არ მოიაზრება, მაშინ როგორ მოხდა ამის მოსვლა და თუ ცალკე არიან სამი ღმერთი ყოფილა ქრისტიანობაში, რომელსაც ზუსტად დამახინჯებულად ასე აღიქვამს სხვა რელიგიის წარმომადგენლები, მაგალითად მუსულმანობა. იმას გონია ქრისტიანობა არის სამღმერთიანობა. არა, ქრისტიანობა ერთი ღმერთი, ერთი. მონოთეიზმია. მონო ერთია. სამი სახეა. და ამას თავისი დოქტრინალური გამართლება აქვს, რატო არის საჭირო სამი პირი. ერთის ფუნქცია მეორე. სამი ერთია, მაგრამ ერთ საქმეს აკეთებს სამივე ერთს. უერთმანოთ არ შეიძლება. ამიტომ გაცნობა ღმერთისა მხოლოდ ბიბლიიდან არის შესაძლებელი და როცა თქვენ იძახით, რომ აი ღმერთი კიო ვიღებო, თანხებათაკებ მოგიწონა, იმიტომ რომ სიყვარულზეა. კი, მაგრამ აბა მთელი წიგნი სიყვარულზე არ არის? და ვინ უნდა გიყვარდეს? და სიყვარულზე როა რა მოგწონს ახლა ქებათაგებაში? სხვის სიყვარულით როგორ შეიძლება სხვის სიყვარულით შეიყვარო? ჩვენ რო უყურებთ თქვა რომელიღაცა ფილმს სიყვარულის თემაზე, ან რომანს ვკითხულობთ, ჩვენ სხვის სიყვარული კი არ გიყვარს. ჩვენ გვხარია რომ სიყვარული როგორც ასეთი არსებობს. და ჩვენც ველოდებით ვინმე არ შეგვიყვაროს, ან ჩვენ შევიყვაროთ. ესე იგი სიყვარული არ არის აბსტრაქტული. სიყვარულს უნდა ატარებდეს ვიღაცა. სიყვარული არ არის წარმავალი. თუ ეს წარმავალია, ეს სიცოცხლეა. სიყვარული უნდა იყოს მარადიული. ხოდა ვინატარებს ამ თვისებებს? ამ თვისებებით არის წარმოჩენილი ბიბლიაში ღმერთი ქრისტიანული. მოსიყვარულე, აბსოლუტური სიყვარული, აბსოლუტური სიბრძნე, აბსოლუტური სიკეთე, ყველგან არსებული, ყოვლის მცოდნე. სო აბსოლუტო ახასიათებს. ამავე დროს არის სამართლიანი, აბსოლუტურად. ამის თვისებები არის გაშლილი, მთელი ეს არის პანორამა არის ღმერთის თვისებებსა პირველი წიგნიდან ბოლოს ჩათვლით. შესაბამისად, იწამო ღმერთი, ეს რეალურ ღმერთის წმენაზეა ლაპარაკი და არა აბსტრაქტულზე. ეხლა რა შეიძლება სიტყვა გაგებას? ცხოვრებაში ბევრ ამის იგებ, რასაც აკეთებ, ყველაფერს იგებ. აი მაგალითად, წამას რო იღებ, გაგებული გაქვს რას იღებ? გაიგე და იმიტომ იღებ თუ წმენით იღებ? გაგებით კი არ იღებ ამას, წმენით იღებ, წმენით. შენ წამას წმენით იღებ, გამიგე რას ლაპარაკო? ეხლა გადმოვიტანო ჩვენ იმაში. მე რაც გითხარი, რასაც ლაპარაკო? როისმენ და იძახი ვერ გგებულობ. აი ეს რო გაიგო ლოგიკური ოპერაცია, ამას რწმენა უნდა დაახვედრო. ესე იგი რწმენაც არსებობს როგორც ასეთი, ხო? ურწმუნო არ არის ადამიანი. შენ იგებ, მაგრამ რწმენა არ იღებს. ატალგევათ როგორც თან ხელს აკრავს. იმიტომ რომ გაუგებარი არაფერი არ არის, ლოგიკა ქართულ ენას ფლობ და მე ახლა გელაპარაკები ქართულ ენაზე. თან უმარტივესი წინადადებს მოუხმე. არცეთი სპეციალური ტერმინი თეოლოგიური არ მომიხმარია. თუ არ ჩავთვლით, აი ესენი სულიწმინდა მამაღმერთი რაღაცა ეს სამების ჰიპოსტაზია ლაპარაკი. ესე იგი ლოგიკურად ხო დავალაგე ეს როგორ არის? კერძოდ გავიმეორებ დიაგნოზი. ავად ვართ. აი და რა არ გავგებარ უყურე ვიზახი ავად ვარ. რა იცი რომ ავად ხარ? იმიტომ რომ ბერდები და კუტები. თვითონ სიკვდილის შედეგი არის დაავადებისა. დაავადება იწვევს სიკვდილს. ესე იგი ამას გავგებარი არა მე? არა. გავგებარია ის რომ ბერდებით. ხო ბერდებით. არ წმენით ხო ვიღებთ თან გამოცდილება. ფაქტით გამყარებული არ წმენა რომ ბერდებით. აგერ ბერდება ის ბერდება ეს მეც ბერდები ხედავ ის არა ვარ 20 წელს რო ვიყავი, 16 წელს რო ვიყავი. არახარის 15 წელს რო ვიყავი. სახეზე არის სიბერე. ხო ესეა? აჰა, გავგებარი არა მე? არა. ეხლა გეუბნები დიაგნოზი დაისვა. ცუდად ვართ. როგორც შენ ცუდად იყავი და მიდეხვალ ექიმთან. თუ შენ არ აიღებდი წმენით იმას რომ ცუდად ახარ, ექიმს დაუჯერებდი? შენ იმიტომ უჯერებ ექიმს რომ წინ უსწრებდა შენი რწმენა, შენი ამანტყოფობის შესახებ.
შესაბამისად ავადმყოფობაში დარჩენა არ გინდა და წმენით იღებ იმ ინსტრუქციას ექიმი რო გაწევლეს. აი ესე იგი შენ წმენით იღებ გაგებით არა, ახლა განსხვავება რა არის? შენ წმენით არიღებ იმას რომ ღმერთთან მიმართებაში ავადმყოფი ხარ და ცოდვილი ბუნების ახარ და შესაბამისად რა თქმა უნდა დანარჩენს რასაც ამას მოყვება წინადადება არაფერს არ გაიგებ. წმენა აუცილებელია. ჯერა და წამს რომ შენ ღმერთთან მიმართებაში ცოდვილი ხარ. აი ეს უნდა იწამო. როდესაც გაცნობიერდება ის რომ ღმერთთან მიმართებაში. მიუხედავად იმისა რომ ჯანმრთელი ხარ, ლამაზი ხარ, ხუთოსანი ხარ, მოკლედ ბძენი ხარ, მაინც ცოდვილი ხარ, გეუბნება იესო. ეს იმას კი არ ეხება, უტვინო გაუნათლებელ ადამიანს. ყველა ცნება ადამიანს ეხება ეს, მოიცავს, რომ ცოდვილი არის აბსოლუტურად სულ. ამას ქვია პირველ შობილი ცოდვა. ადამიანში ყველა ცოდეთ. სანამ ჩვენ დავიბადებოდით, ადამიანს ცოდა და ადამიანში გავმრავლდით ჩვენ, რომ არ ყოფილიყო ადამი არ გმო და მე ცოდვილი ბუნების მატარებელი ვარ. მე დაბადებით ცოდვილი და მკვდარი არსება ვარ. შესაბამისად ეს დიაგნოზი ვეჭიდავებოდი ამას და რო არ ვიღებდი და სხვადასხვა რელიგიებს ვეტმასნებოდი, როგორც იქნა აღიარე რომ მე ცოდვილი ვარ ღმერთო შენ წინაშე და მიშველე რამე. აი რასაც აკეთებს 50-ე ფსალმოში დავითი. ხდებით? რა არის გავგებარ? ქართული წინანადები არ ამგონია მე გავგებრად ვალაგებდე წინანადებს. ან გრამატიკული ფორმებს ურევდი, ან რომელიღე წესებს ვარღვევდი საუბრისას. უბრალოდ ეს იმდენად უცხო არის შენთვის, რომ არ გინდეს იწამო, დაიჯერო, ჯერერთი რომ შენ ავათა ხარ. ნუ, ყველა ავათა ვარ. ცოდვილი ადამიანი არის ავადმყოფი. ამის შემდეგ არის კიდევ იმერ სიბერე სიკვდილი. და დანაღმულია ჩვენი სხეული. ნებისმიერ დროს ჩვენი დაავადება აფეთქდება. ეს იმიტომ რომ სხეულია ასეთი, ცოდვა დაცემა იწვევს დაავადებებს. დაავადებებს უამრავი ფორმებია. დაავადებულ ეკოსისტემაში ბაქტერიები, ვირუსები, ჩვენ ვერ ვძვით რას. ცოდვა ებრძვის ცოდვას. ვერ დამამარცხებთ. ჩვენ უნდა მივიღოთ, რომ ცოდვილი ბუნებისა ვარ, ცოდვილ სამყაროში დაგვჭირდება მხსნელი იესო ქრისტე. ის არის ჩვენი მხსნელი. ესე იგი ღმერთი, ადამიანი ვერ გიხსნის. ყოველივე ამის მერე როდესაც მე ვიწამე და დავწმუნდი დიაგნოზით ჩემი და არმით არ დამტოვო ღმერთო ამ ცოდვაში. უკვე რაც მოცემულია ბიბლიის თანახმად, მათე, მარკოზი, ლუკა, იოანე წარმოდგენილი არის იესო ქრისტე როგორც ჩვენი მხსნელი და გვაოცებს თავისი ქმედებით, თავისი საუბრით, თავისი გამოვლენებით, რომ ეს ჩვეულებრივი ადამიანი არ არის. ეს არის 100% ღმერთი. ამ თვისებების მატარებელი ღმერთი მე სიყვარული გაჩნდა მხსნელის მიმართ. თან განსაკუთრებით როცა მეუნება მე იმიტომ მივიღე შენი ფორმა რომ მე დიდება დავტოვე და შენი ფორმა ავიღე რათა შენი ცოდვილი ბუნება მე ამეტანა რომლის შედეგი ამის შედეგი არის კუდომა შესაბამისად უნდა მოყვეს ამას აღდგომა იესო ქრისტემ აღდგომითაც დაადასტურა რომ მეც აღვდგები ხედავთ რა კერამია აი ეს არის მკურნალი ვინც ეხებოდა ამას იკურნებოდა კიდეც როგორც მარკოში წერია ასე მათეში შეეხები ცნობიერებით, გონებით წვენ და განვიკურნებით. რისგან? ცოდვილი ბუნებისაგან. მე ეს რას გამოიწვევს? ეს იმას გამოიწვევს, რომ ახალი ადამიანი ეუხერხულება ის სხეული, რომელიც აქვს და არაძლებს გასახანს სხეულმას ცოდვა ჩაიდინოს. შესაბამისად, იმ მორალური კოდექსებით, რომელიც ღმერთმა დადო, ადვილად ცხოვრობს ქრისტიანი. და გარდაცვალების შემდეგ რწმენაკ აღორძინების, აღდგომის, იმიტომ რომ ქრისტეს აღდგა. აი ეს არის ქრისტიანობა, სხვაგან მოკლედ, რა თქმა უნდა, ამას მთელი ციტატები და მთელი ამბები. აი ეს არის სწავლება. ეს არის დოქტრინა. სხვა დოქტრინა უკვე არის უკვე სატანიდან. და ეს ბიბლია შეერწერია, რომ შევკრიბოთ. სხვა დანარჩენია პავლემ ისა თქვა, ეს ამიან ისა, აი შენ თუ გჯერა და გწამს რომ შენ ესე ადამიანს თუ გჯერა. მე ბევრი ვიცი წიგნებს რომ კითხულობენ და კარგი ვქოთ, გადმომცემის უნარი აქვს ბიბლიის, მაგრამ შენ თუ გჯერა, რომ შენ ცოდვილი ბუნების მატარებელი ხარ. და ეს ისე სადღეგრძელოსავით არ მითხრა. შენ თუ გიჯერა დიაგნოზი დასმული გაქვს, რომ შენ ცოდვის შედეგად მოკვდები, ღმერთს დაშორდები. ხო და როცა ამ დიაგნოზს შენ დაადგენდა ღმერთის, გაატან ამას. შენი გაფორმება უნდა მოხდეს ახალი ადამიანი და ახალი ადამიანი წიგნებს, იმიტომ კი არ კითხულობს ბიბლიას, რომ ციტატებით გააბროს მსმენელი. თვითონ და შეიცვალოს. და შეცვლილი ადამიანი იქნება მაგალითი სხვისთვის და მისი გამოცვლილი ბუნება გამოცვლილი ლოგიკით მიაწვდეს ნებისმიერ მოვლენას, რაც ხდება ცხოვრებაში, პოლიტიკა იქნება და ეს არის მსოფხედველობა. და ის ადასტურებს თავის ახალ ადამიანობას ქრისტეში, თავისი ჩვეულებრივი ბუნებრივი ცხოვრება და ის არავის არ უჟანგდება.
თუნდაც მოვიდეს გიტლერის სათავეში. ის არ არის პროტესტანტი. მიტინგებს არ მართავს, პირს არ მოიკერავს. პროტესტები ქრისტიანებს არ აქვთ. არ აქვთ, არ პროტესტანტობს ქრისტიანი რა. ბატკანევით მიყვება, როგორც იესო ქრისტე ბატკანევით მიყვებოდა იმებს და არ შეეწინააღმდეგა იმ ხალხს, ვისაც კურნავდა. თავისი ნებით გავიდა. ძანაც არ უნდოდა, მაგრამ აი მამის ნება შეასრულა. აი ფუნქციონალური დატოვა მამასთან რა, გარკვეული გაგებით ოდნავ შეიზღუდა და სწორედ ამით გამოიხატება ის, რომ დასმულ კითხვაზე მოწაფეებს ემრება არც საში ანგელოზე მაიციან ვადები და დღეები, მარტო მამამიცისო. დაკარგა მან ეს ღვთიური ბუნება. არა, რა თქმა უნდა, იმიტომ მე კოლოსელთა თავში წერია პირდაპირ სისავსი არის ეს ამით. აი ამით აიხსენება თითქოს მოჩვენებითი წინააღმდეგობა. ანუ იესო ქრისტე 100% ღმერთია და თავისი ადამიანური თვისებები წარმოჩნდა, როცა განსხეულდა და ასეთ ადამიანი როგორ უნდა შეიყვარო, რომელიც ღმერთია, თან შენი მხსნელია, შენი ექიმი არ. აი ჭეშმარიტი ექიმი ვინ არის? სკოლა არის ბაზისი. ძირითადად და თეორიულ საწყისებს, ელემენტებს მანდვე უფლებით 12 წლის განმავლობაში, რა ჩემსაც ცისულელია, ხო, რა თქმა 12 წელი საწყისებს. აი ეს რომ შენ ისწავლე, ხო, არც ერთხე ლეჭვი არ ქონია ჩემსავით, რომ შენ სკოლაში ალბათ სიხარულით მედიოდი, იმიტომ რომ თუ შეკაიფდებოდი ხუთებზე, შენ ყოველთვის ნაწყენი ქნებოდი თუ მასწავლებელი არ გაგიძახებდა და დღეს ხუთით დატვირთული სახლში არ მედიოდი. სკოლაში წასვლა იყო ჩემთვის ტანჯვა. ეს სასაკლაოზე რო მიყავდა ადამიანები, ისე მიმართებდა 0 ჯგუფში თუ რა, მაშინ პირველი კლასი იყო დეიდა ჩემი. და ისეც მახსოვს, რომ ტირილით შევხვდი ამ 1 სექტემბერს. არ შემონებდა კაცი ადგუნებს, ფსიქოტიპია ესეთი, ხო? ზალად არ შეიძლება კაცი აპოწიალო იქ. აი ახლა რო დაამთავრდა ყველაფერი, სწორე ყოფილა ჩემი ბავშვური ინტუიცია, რომ იმ სკოლაში, რომელშიდაც ისწავლებოდა ათეიზმი, მარქსიზმი, ლენინიზმი, ბოლოს გამოცხადდა ბოროტების იმპერიად. აი ესე იგი მე ბოროტ გნოსეოლოგიასთან ბავშვ ტირილით მივდიოდი. ის ბოროტება იყო. ხარ არის ეს პოეზია? რეალობა. ხო გამოცხადდა რომ საბჭოთა კავშირი ბოროტების იმპერია და სწავლაც ბოროტება იყო, მანდ ყველა იმას იცახის. და დღეს თუ გინდა კაც შეაგნო, უთხარი შეკომუნისტო, შეკომკავშირო, თან ყოველ ნაკვა გამოაკეთოს, არა მე ესე მე დისიდენტი ვიყავი. ხედა პატარა ბავშვ სკოლაში მისვლა არ უხაროდა. თქვენ შეხვედით და ყველაფერი ისე ჩაბულბულეთ, რომ სულ ხუთებს იღებთ და იზეპირებთ და არასოდეს ეჭვით არ შეგიხედია, რომ სწავლობ ეს გამოგადგება თუ არა. უბრალოდ სწორია ესეთი ფორმულირება: რასაც სწავლობდი, ეს ჭეშმარიტია თუ არა? გამოყენებაზე არ, ჩვენ ხო სპეციალობას არ გავდივართ სკოლაში. აი ეს სწორია? ეჭვი ხوار მოქსულია. მაგალითად, რო გეუნებოდნენ, რომ გამოქვაბულში ვიჯექით, მე მაიმუნი ვიყავით, მაიმერი კუდი ჩამოქცვი და ამას ხო ისევე შენ ისე იღებდი. ტვინი ჩართე? როგორ მიიღე ერთმენით, რომ აიმუნი დანავართ ჩვენ წარმოშობილი? პატარა ინფუზორია, მერე რაღაცა ევოლუცია, მილიარდი წლები, ესაგა გავლილი, ესაგა ქნასწავლი. აღლა სხვარამე კერგი სწავლია. შენ ეჭვი არ გაგიჩნდა, რომ რანაირად მაიმუნი და მე რაშვაში ვარ? და ამას ზეპირად იღებდი და ხუთიანსაც იღებდი და გიხაროდა. აი ახლა უცებ გეჯახება შენ ისეთი რამე, რაც ამას ეწინააღმდეგება ამ ბიბლიის სახით. ამიტომ ეს აღშენებული შენი პიროვნება ებრძვის დამანგრეველი ესო ქრისტეს ბჭყალებში თეორიას და არიკარებ მაგას. მიიტყეპებ, ჩამოგივარდება. უნდა დაანგრივეკ ცოტნა. არაფერს არ გადგება ეგ შენ. თან მითუმეტეს როგორი მორჩილი და კარგი მოწაფე ყოფილხარ. რა ყიღა შენ ეჭვი არ გაგჩენია. გამი ასე გულწრფელა და რევიზიის გარეშე იღებდი, ძალიან მაგარი ტიპი ყოფილხარ, ხო? რო კითხვა მასწავლის მიმართაც არ გაგჩენია, არ დაეჭვებულ ხარ. ყველაფერს ისრუტავდი. მოკლედ იყავი გნოსეოლოგიური სასრუტი. შედიოდი და შემეცნებას ისრუტავდი. ხო და ეს უცებ დაინგრა ყველაფერი და უცებ ისეთ იმაში გასაყარზე აღმოჩნდი უკვე. ასე თუ ისე, მაინც საბჭოური სკოლის კურსდამთავრებული ხარ შენ. ეს საბჭოთა კოლაფსი მოხდა 91 წელში. თქვენ უკვე ამას შეხვდით დასრულებული უკვე ნასწავლი და ასე შეხვედით სრულიად ახალ სოციალურ-ეკონომიკურ სისტემაში, რომელსაც კაპიტალიზმი ქვიოდა და ბევრი რამე წინააღმდეგობაში მოვიდა. და რაღაცა გაღიზიანებებიც დაგეწყო ურთიერთობაში, ადამიანებში, ქმართან იმაში. ამან წარმოშვა ფსიქიკის გარკვეული დაჭრა გამოიწვია. განსაკუთრებით სწორედ ესეთ ადამიანს ემართებათ, რომელიც კეთილსინდისიერად იღებდნენ ყველაფერს საბჭოთა კავშირის დროს და თქვენ მაგე დამიდასტურეთ, რომ ასე ზეპირად სწავლობდით ყველაფერს. ესეთი გულწრფელი და კარგი მოწაფე იყავით. ისინი იყვნენ არასწორენი, რომ არც იცოდნენ, რომ რასაც გასწავლდნენ, მათაც არ ჯეროდათ. ახლა ძალიან ადვილად შეიძლება ამის გადაყარა, თუ შეიძლება ითქვას. გადავხაზოთ ეს და აბსოლუტურად დავადგეთ დიამეტრალურად განსხვავებულ ას.
შეიცვალოს, ესე იგი, ათეისტური წარმოდგენები, ევოლუციის თეორია შეიცვალოს კრეაციონისტული თეორია და მის საფუძველზე წიგნები ხელახლა წავიკითხოთ ბიოლოგიაში, ფიზიკაში, ქიმიაში და ასე შემდეგ. არის ასეთი სახელმძღვანელოები. ამიტომ ხელახლა უნდა ისწავლოთ, თუ გინდათ. თუ არა და უნდა ბრმად იწამოთ ბრჭყალებში ბიბლიის წეშმარიტებები და იესო ქრისტე მიიღოთ როგორც თქვენი მასწავლებელი. და ლოცვითა და რაღაცა გარკვეული გულისხმიერებით მას გაესაუბროთ. ერთი წუთი, ორი წუთი ძილის წინ ადგომის დროს ყოველგვარი სხვისი კონსპექტების გარეშე. თქვენი ბუტბუტი რაღაც აი გაუგებარი ბურტყუნი უფრო მისაღებია ღმერთისთვის, რაც გულწრფელია, ვიდრე ლამაზი სხვისი დაწერილი ლოცვანი, რასაც მართლმადებლობა აკეთებს და გამოგატანებს სხვის ლოცვებს და კითხულობთ მაგას და გონიათ ახლა ღმერთსა გისიამოვნება ხო? ეგ ხომ არ არის. ახლა მე რო სიყვარული აგიხსნა სხვისი წერილით. ჩემი კი არ არის, სხვამ დამიწერა ეგა და წაგიკითხე. და მოგატყვი ამით. შეკაიფთი და ცხოვრებაში რა ბითური აღმოჩნდა, მე გადაირია და დაკითხავს მოგივა, ის წერილი ვისი იყო? იმავე წუთში მიხვდები რომ ის წერილი სხვა იყო და შენ მე კი არ შემიყვარე, ის შეიყვარე, ვინც წერილი დამიწერა, მაგრამ მე წარმოვადგინე ეგა. ამიტომ სხვისი ლოცვებით ვერ ამერ გადარჩება. ჯობია ორი სიტყვა თქვა, შენი გულწრფელი ვიდრე სხვისი. თუ დაემთხევა სხვისი შენსაც და ეს სხვა რაღაცა არის, მაგრამ ახლა მართლმადლობაში ესე ხო არ არის რა. ამიტომ გაუგებრობა იცით რითია გამოწეული კიდევ მეორე. ვერგებულობ რო თქვი, მე რო ლაპარაკობ, ვერგებულობ კი არა, არ იღებ ამას. თორე გაუგებარ ახლა ქართული გესმის და ქართული გრამატიკული წესები ციცი. ყველა ქართული სიტყვა ვიხმარე. უბრალოდ აი მოვლენა არის შენთვის უცხო. აი ეს მოვლენა რაზედაც ლაპარაკობ, ეს მოვლენა ლოგიკას რაც ექვემდებარება გადმომაქვს და აი ამის მიღება ცოტა მიჭირს და ვერ გებულობ რა. იმიტომ რომ წინ გისწრებ შენ რწმენა. შენ რწმენით ისწავლე საბჭოთა სკოლაში და არა გაგებით. რო და გაგებაზე გემუშავა, იტყოდი რომ აი სისულელეს რას მასწავლი. ამიტომ რწმენა უსწრებს წინ და ამ რწმენით შენ შეისრუტე ყველაფერი და გარკვეული გაგებით ფსიქოლოგიური პრობლემებიც აიგიდე. აი ახლა წმენით თუ დადიხარ, მოდი წმენით მიიღე, ღმერთი რასაც ლაპარაკობს და რატო ცდილობ ეს გაიგო? არაფერი არ მიგიღია გაგებით, ყველაფერი წმენით მიიღე პირველ კლასიდან ბოლომდე. ზეპირობდი. ხო და დალოცულო, დაიზეპირე. საფთოწერილის ყველა სიტყვები გაცილებით უკეთესია და ჩაფიქრდე იმ მუხლებზე, რომელიც ვთქვათ იმ თავებზე, რომელიც ის დაგისახელე ისაიას 53-ე თავი. იოანეს სახარებაც თავიდან ბოლომდე რომ გაყვება თუ ზეპირი შეგვიძლია ის სიტყვები, განსაკუთრებით მე-16-ე, მე-17-ე თავები იოანეს სახარება. უფრო გაფორმდება შენი ცნობიერება ღვთით და არა ადამიანით, არა სატანით. ასე რომ გაუგებარი აღარ იქნება და მე შესაბამისად იმ ლოგიკით, რომელი ლოგიკაც ჩვენ ღმერთმა გვიბოძა, ამ მოვლენებს, ქრისტიანულ მოვლენებს ქრისტიანული ლოგიკით გავაწყობთ. და თუ ვინმე ვერ გაიგებს, ის იმის პრობლემაა, შენი კი არა. თავარია შენ გაიგო. სხვათა შორის, მე ის კი არ მაწუხებს, ვის გავაგებინებ ამას. მე ის მაწუხებს, მე რამდენად გავიგე. ამიტომ მე რო გავიგე, ამის გადმოცემის უნარიც უნდა შემეძლოს და ამის გადმოცემის უნარი მაქვს ღვთისწყალობით და რო ვალაგებ წინადადებით, აი ახლა მიმღები 100% ყველა კი არ იტყვის, რომ ვერ გავიგე. აი რაღაც გარკვეული პროცენტი გებულობს. იმიტომ რომ ისინი რწმენით იღებენ. რწმენაა ჩვენი პრობლემა, რწმენა და ურწმუნოება. წმენა გვაქვს ხო? წარმართველი ჩვენ ცხოვრების წმენა. აი როცა ამას ღალატობს ადამიანი, სუიციდი გარკვეული გაგებით ეფუძნება ურწმუნოებას. ესეთი კატეგორიით ვიტყვი, აბსოლუტური გაგებით ურწმუნოება. ყველაფრის მიმართ რწმენა რო დაკარგა ადამიანმა, ჩათვალა რომ მე საჭირო აღარ ვარ და თავს იკლავს. აღარაფერი, არც მიწიერი, არც ზეციერი, არც მატერიალური, არც მორალური მას რწმენა აღარ აქვს. ურწმუნო ადამიანი იკლავს თავს. აღარაფრის რწმენა აღარ აქვს. არც ამ სააქაიოსი, არც აიქიოსი. რწმენა გამსაზღვრელია რო იცოდით. მიზეზი ის კი არის, რომ რთულადაა დაწერილი. მიზეზი არის ახმქმელის ახმა. ჩვენ რომ მოვისმინოთ, ჩემზეც არის დამოკიდებული, როგორი სუბიექტი ვარ. ხო, აი როგორ აღვიქوام, როგორი ფსიქოლოგიური ტიპი ვარ. კონცენტრაცია როგორი მაქვს? ეს არის თვითონ ახმქმელის პრობლემა ეს. იმიტომ რომ აი ასე უბრალოდ, ასე გასაგებ პენაზე ძალიან ბევრი არ ლაპარაკობს. სხვათა შორის ძალიან ბევრმა მითხრა, რომ ძალიან უბრალო ენაზე ლაპარაკობ და ბევრისთვის აი ესეთი ბრწყალებში დახორხლილი ის რო აქვს რაღაცა ლექსიკონი, იმასთვის იცი, ო, ეს რა ჩვეულებრივი ლაპარაკია რა. ხო და ეს არის კაიმეთ კერძო ხარი, ძალიანც მიხარია, რომ ეს დამახასიათე. დიახ, ჩვეულებრივი ვარ. რა გეკონა, არა ჩვეულებრივი არის, აი წადი და ნახე, არა ჩვეულებრივი არის აკაშვილი. და აი ნიკა გვარამია. რამიშვილი. ეგენი არიან არაჩვეულებრივები.
ხო და წმენასთანა გვაქვს საქმე და კიდე გადახედე მაგ საკითხებს, ცოტა იფიქრე და მე ნელ-ნელა ნელა ღმერთიც დაგეხმარება და იმას შექმნა და სხვა ვინ მოგივლის შენ თუ არა ღმერთმა, ყველაფერი იმან იცის შენ შესახებ. შენი ფიზიოლოგია, შენი ფსიქიკა, ის არის შენ ქვენ ექიმი კი არა. ექიმი არის ელემენტალური რაღაცა გარკვეული დამხმარე საშუალება არის და თუ ექიმი ხა ქრისტიანი ჩათვალე რომ ეს ძალიან მაგარი რამეა და ეხლა მარქსისტი ექიმები ძალიან ისეთი მითვე თერაპევტები, თერაპია და საერთოდ ფსიქიატრია საერთოდ არის მკითხაობა. ეს დარგი არის მკითხაობა. არ არაფერი არის ეს ჩემ ფსიქიკის შესახებ. მოგაყრიან წამლებს და გონიათ რომ კარგად ხარ. ექიმი კი არ განკურნა. პრეპარატები, რომელიც ქიმიური იმით არის წესით დამზადებული, ამას სვამთ და ჩვენ ხო ქიმიური ელემენტების შემცვლელიცა ვართ. 16-17-მდე ქიმიური ელემენტებია ჩვენს ხეულში. და ეს ნივთიერებების ნაკლებობა იწვევს თელერიგ რაღაცებს, ან დისბალანსის დარღვევა და აი ბუნებრივი ქიმიური ისენი შეიცვალა ხელოვნური ქიმიური ნივთიერებებით, გამიგეთ? იმიტომ რომ მოისპო ყველაფერი და ამ ბუნებრივი რაღაცას, რაც ღმერთმა მომცა და ამის გაცვეთა ან ის რო ხდება, გაღარიბება და თქვა დარღვევა იწვევს ჩვენ ფსიქიკურ აშლილობას. მიზეზი კი არავინ არ იცის გარდა ბიბლიაში მოწოდებული ჭეშმარიტებისა, ჩვენ ცოდვილი ბუნება ამის მიზეზი. ამიტომ არის ექიმთა ექიმი იესო ქრისტე და პროფესიები კი ღმერთმა გვიბოძა ნიჭის გამო. ამიტომ ექიმი, რომელიც ღრმად ქრისტიანია, ყველაზე საუკეთესო ექიმად მიმაჩნია. ხო, ქრისტიანი ექიმი პირველ რიგში ქრისტეს გაგაცნობდა და მერე ნელ-ნელა თუ საჭირო ჩათვლდა პრეპარატს, რაც აუცილებელია, თუ ღმერთმა გააჩინა ყველაფერი სამყაროში და იქიდან არის წამლებიც, აი მას გამოგიწესდა. პირველ რიგში ღმერთი. მერე ის ვთქვათ, დამხმარე მედიკამენტური საშუალებები როგორ არ მივიღოთ, აბა სექტანტივით ეხლა ილოცე და მორჩები, ეგ ეხლა ცოტა ფანატიზმი არის. აი იმ ეპოქაში არა ვართ ეხლა, რომ ეს სასწაულები მუშაობდეს. ჩვენ მედიცინით უნდა ვიხემძღვანელოთ, როცა ამის აუცილებლობა არის. მაგრამ ღმერთის ადგილი ექიმს მივცეთ. ეს არ არის სწორი და თვითონ როცა უყურებს ექიმი, რომ ესე უყურებენ პაციენტები, ესეთ რამეს იძახიან, ჩვენ ღმერთი არა ვართ. იანი ბოკ თქვა ერთერთმა ქირურგმა. აი იმიტომ ის დაინახა, რომ ეს პაციენტი როგორც ღმერთს ესე უყურა, აგურ არ არო მე ხო ღმერთი არა ვარ. რაც შემეძლო ეს გავაკეთ. აცი რეანიმაციაში ვინ მიხედავს მაგას, ჩვენ არ ვიცით. ყველაფერი რაც შეიძლებოდა, ეს ყველაფერი ბწყინვალედ გააკეთა. ექიმა და მივხედა ამისა დიდ ოპტიმისტურ, მას არ იძლეოდა შედეგს, არ ვიცი როგორ იქნება. სამედიცინო ენაზე ყველაფერი გავაკეთეთო. როგორია? მე ღმერთი არა ვარ ეუბნებო. ეხლა ყველაფერი მის ორგანიზმზე. საბოლოო ჯამში ეს ათეისტი იყო ეს ექიმი, მაგრამ მაინც ვაღიარა რომ მე ღმერთი არა ვარ. იმიტომ რომ ისეთი რამე მოთხოვა, ამან როგორ გადარჩება, არ აბა რა ვიციო მე. რაც ჩემზე იყო დამოკიდებული გავაკეთე. მეტი უკვე აღარაფერი აღარ შეგვიძლია. მედიცინას მეტი აღარაფერი აღარ შეუძლია. ეხლა ველოდებით, როდის გამოვეგ აი კომატოზური მდგომარეობა, რომელიც ხელოვნურად შეიყვანეს და გამოვიდა და თავად ექიმიც გაოცებულია. გარკვეულად ეს მატერიალური რაღაცეებში ერკვეოდა და ძალიან ძლიერად გააკეთა, როგორც ეს მკერავი რაღაცას კერავს. ასე შეკერა მაგან დაზარალებული მატერიალური სხეული, მაგრამ სულს ვერ შეეხებოდა ეს. იმიტომ რომ სხეული ჭურჭელია სულისათვის. იქ რა ხდება? ვინ დაგაბრუნებს მათ ეს მარტო? ექიმს არ შეუძლია სულის დაბრუნება. ექიმს ტანსაცმლის გაკერვა შეუძლია, მაგრამ თუ ღმერთმა ჩათვალა რომ ეს ტანსაცმელი შენი სულისთვის გამოუსადეგარია, გაგიყვანს და სხეული დარჩება იქ. თუნდაც მაღალ დონეზე ოპერირებული და წარმატებულად ქირურგიულად ჩატარებული. კარგი, კარგი, მე გისურვებ მაინც გეპოვნოს ღმერთი და სიყვარულს და მე ის ფეხზე დაგაყენებს და კარგად იქნები დამერწმუნე. და ნელ-ნელა, ნელ-ნელა მაინც გონებას ღმერთი წარმართავს და ქრისტე შეიყვარე, დაფიქრდი ქრისტეზე, გაჯვარის ისენი წარმოიდგინე, რატო გაეკრა ჯვარზე, რისთვის. ეს ყველაფერი მანდ ფაქტიდებს, ფაქტი. რისთვის და ჩემი გადარჩენისთვის, შენი გადარჩენისთვის ანუ. ნახე რომ მიიღებ იესო ქრისტეს, როგორც ჩემ მხსნელს, გარდაცვლების დროს ჩვენ ყველა ერთად ვიქნებით ღმერთთან. აღარ დაიტანჯები არაფრით, აღარ დაგჭირდება ხოლმე დაზეპირება რაღაცეებს. არ ჯერ ადამიანებს, იმიტომ რომ საფთო წერილი რწმენას ეყდნობა და რატომაც აგრესიული არიან. ამ დროს ყველაფერს სწავლობენ რწმენით. რწმენით სწავლობენ დარვინის თეორიას, აბა რა ჩემ ფეხებია, ვინ დაადგინა მაიმუნი და რა თუ სპილოდან. ვინ ჩაატარა ეგ ცდა? ან სად შემოწუდა რომ 4 მილიარდის არის დედამიწა? რა რომელი მაშინ იმას აქნეს რა?
ცხვირწინ რა უდგი ადამიანს, იმას ვერ კითხულობენ ნორმალურად. თანამედროვე ისტორიულ მოვლენების წამკითხველი არ არის სწორად, ადეკვატურად. ეხლა ბაზალეთის ტბაზე რა იყო, ეხლა აჩხაპნი რაღაცეები, ამის როურ აღჯერა. ესე იგი 99%-ზე მეტი რწმენით ვაკეთებთ ყველაფერს და როცა ბიბლიაზეა ლაპარაკი და ღმერთზე, აქ მოდის გაგება და აი ეს იცი როგორ არის და სამება როგორ არის. არა, ეს თუ ესე იყო, ის როგორ არის. გადასარევი ადამიანები რა შეიძლება. ისე ზღვათაშორის მეც ვიყავი გარკვეულ დროსაზე, მადლობა ღმერთს რომ მიშველა რა. წამომეწიათ რომ ხო შეიძლება მეც ესე ასაკში ასეთ გაუბედურებული ტყლაპივით გადავბარგებულიყავი ხა და გაუბედურებული რა. მადლობა ღმერთს რომ წამომეწიათ ცხოვრების იმაზე და იმკურნალა, მომეფერა, მომისიყვარულა და მაგის იმას ვერასოდეს ვერ ადავიხდი მაგვალს. ეგ არის გამორიცხული, არც ითხოვს ჩემგან გარდა იმისა, რომ მოყვას ის სიყვარულს ამთხოვს. შეიყვარე მოყვას, გამიგე, შევითარცა თავი შენი. აი ამით მიხვდები, რომ შენ ჩემი სიყვარული გაქო. ვენა ასრულებს ვინმე? სადაც საქართველოსი მოყვას სიყვარული. კეთილი, კეთილი, დაგშორდებით ახლა. გაიხარე და ღმერთმა ხელი ისე შეგიწყოს, რომ თლიანად ეს პრობლემები რაც აქვს, ეს თლიანად მან აი აიტანოს იქ ჯვარზე, ატანილი კი აქვს, მაგრამ თქვენ წმენით ეს მიგეღოთ. მე ამას გისურვებ. ყველას კატაგემში დავეთ აბა დროებით.